სახალხო დამცველი საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს მიმართავს. უჩან ანუაშვილი მოუწოდებს უწყებას ბიოლოგიის მერვე კლასის გრიფირებული სასკოლო სახელმძღვანელოდან ამოიღონ წამალდამოკიდებული აივ ინფექციისა და შიდსის მქონე ადამიანების მიმართ სტერეოტიპების შემცველი ფრაზები და მსჯელობები. სახალხო დამცველი აღნიშნავს, რომ ბიოლოგიის სახელმძღვანელოში წამალდამოკიდებულ ადამიანებთან მიმართებით გამოყენებულია მცდარი ტერმინი ნარკომანი. ასევე ერთმანეთთან არის გაიგივებული აივ ინფექცია და შიდსი და მცდარი ინფორმაცია წოდებული მათი გავრცელებისა და აღნიშნულ დაავადებებთან ბრძოლის შესახებ. მსგავსი ფრაზები, მსჯელობები და მცდარი ინფორმაცია კი ხელს უწყობს წამალდამოკიდებული აივ ინფექციის და შიდსის მქონე ადამიანების მიმართ სტერეოტიპული დამოკიდებულების და სტიგმის გაძლიერებას. სახალხო დამცველი დაუშვებლად მიიჩნევს სკოლის მოსწავლეების სახელმძღვანელოში იყოს ისეთი გამონათქვამები, რომელიც არასწორ ინფორმაციას აწვის ბავშვს და კონკრეტულ საკითხზე უქმნის მას ისეთ წარმოდგენას, რამაც შეიძლება ხელი შეუწყოს სტერეოტიპული აზროვნების განვითარებას სკოლის ასაკიდანვე.